მოგესალმებით ჩვენი პროექტის ფარგლებში მომავლის ხმა, რომლის ერთ-ერთი თემატიკაც არის წარგიდგინოთ წარმატებული ახალგაზრდები ჩვენს რეგიონში. დღეს ჩვენი სტუმარია ანი წერეთელი, ერთადერთი მოჭიდავე ქალი ჩვენს რეგიონში, რომელსაც საკმაოდ ბევრი წარმატება აქვს უკვე, არის 15 წლამდე ასაკის პირველ ადგილოსანი, 17 წლამდე ასაკის მეორე ადგილოსანი, საქართველოს დროშის კაპიტანი, ესტონეთის საერთაშორისო ტურნირზე მოპოვებული აქვს მეორე ადგილი, რუმინეთის საერთაშორისო ტურნირზე აქვს მოპოვებული მესამე ადგილი და ეხლა იღებდა იტალიაში ევროპის ჩემპიონატში მონაწილეობას. დანარჩენს თვითონ ანი მოგვიყვება თავის ცხოვრებაზე, თავის საქმიანობაზე და წარმატებაზე. მოგესალმები ანი. და ასევე ჩვენი სტუმარია არის საყვარელი მწვრთნელი ბატონი გიორგი გავაშელი, რომელიც ასევე მოგვიყვება ანისთან დაკავშირებით და არა მარტო, ხო? მე ცოტა ისე დავჯდები ორივეს რომ მოგაქციოთ ყურადღება. და დავიწყოთ. ანი, მოგვიყევი შენს ბავშვობაზე პირველ რიგში. ბავშვობაში ძალიან აქტიური ბავშვი ვიყავი, სულ უნდა და შესულიყავი ჭიდაობაზე, მაგრამ ჩემი მშობლები არ სულათა შესულიყავი ჭიდაობაზე, რადგან გოგო სპორტ და თან სპორტს ათვლიდნენ. შემდეგ ჩემთვის ჩამოგაკეთებული მქონდა გირეები და სახლში მალულად ვარჯიშობდი, რომ ჩემი მშობლებს არ დაენახათ. ბებო ყოველდღიურად მიყოლებდა ამას და ბებო გადამადგმევია პირველი ნაბიჯები სპორტში და ბებო მიმიყვანა ძიუდოზე. ძიუდო დიდად ჩემთვის კომფორტული სპორტი არ აღმოჩნდა და გადმოვედი თავისუფალზე. თავისუფალზე კი მიმიყვანა ბიძაჩემმა გიორგი წერეთელმა. თავისუფალში მოხვდი ჩემს მწვრთნელთან გიორგი გავაშელთან. ჩემი მწვრთნელი არ არის უბრალოდ ჩემი მწვრთნელი, ჩემთვის მაგალითია როგორც პროფესიონალურად, ასევე ტექნიკურად, ბევრს მასწავლის, მის რჩევები არა მარტო საჭიდაო ხარჯზე, არამედ პირად ცხოვრებაშიც მათგება. მან არა მარტო სპორტსმენად ჩამოყალიბა, არამედ ადამიანურად და მიხარია, რომ მე მისი სახელით ვიზრდები. ძალიან კარგი. ეხლა მაგას დეტალებში გამოგკითხავ, როგორ მოხვდი გიორგისთან. მე ვიცი, რომ შენ რაღაცა დადიოდი სკოლაში, ბუგეულის სკოლაში, იქ ბატონო გიორგი სპორტის მასწავლებელი იყო და როგორც მოსწავლა პირველი შეხება ასე ქონდა, ხო მასთან? და მე გიორგი გადმოვიდა უკვე ამ როლაურში, როგორც ჭიდაობის აქაც მუშაობდი, მაგრამ იქ მასწავლებლად მუშაობდი, აქ ბავშვებს ავარჯიშობდი. კი ბატონო. ისე მოხდა, რომ ახლა შევატყურო ყველა სპორტში მოძრაობაში ვარჩერდება და თან სიეშმაკეც ქონდა და ისე უთხარი გავეხმარა ჭიდაობაში ვარ წამოხვართ. არც ვერ ფიქრეთ მოვიდა. ასე მოვიდა ანი ჭიდაობაში, რომელშიც ბებომ შეუწყო ხელი, ხო? ანი, აი შენ თვითონ ახსენე, რომ რაღაცა ოჯახში არ უყურებდნენ ჩემს გადაწებას სერიოზულად, ხო? ეს რაღაცა ცოტა პრობლემა არის ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ. აი მაინტერესებს ახლა აი ამ მიმართულებით რა გზა გაიარე, ხო? გარდა ოჯახისა თუ ქონია რაღაცა ისეთი შემთხვევა, რომ აი შენ გარემოცვა საზოგადოება რაღაცა გარკვეული წნეხში გაქცევდა, რადგან როგორც საზოგადოებაში აღიქმება არ არის ძალისმიერი სპორტის სახეობები ქალის საქმე. რატომღაც ესე აღიქმება, არა და ფაქტია, რომ ძალიან ბევრი წარმატება გვაქვს. აი ამ მიმართულებით რომ მითხრა, რა გზა გაიარე? ჩემი მშობლები რო დავიწყე ჭიდაობა, მალევე შეიგუენ ამ სიტუაციას. ხალხისგან არანაირი ბულინგი არ მიმიღია, ჩვეულებრივ უყურებდნენ ამას და იმისთვის რა ქვია, ერთადერთი გოგო რო არ ამ ჭიდაობაში, სულაც არ არის ესე რა ქვია. სულაც არ არის პრობლემა, პირიქით. ხო, ოჯახი მალე შეუგვა. აი საზოგადოება მაგალითად თანატოლები არ ხონდათ არანაირი. ძალიან კარგი. ანუ ჩვენი საზოგადოება მზად ყოფილა რაჭაში. მიმღებლობა გქონია. აი თქვენ რა სიტყვით ბატონ გიორგი, ამ მიმართულებით თქვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გექნებათ. მე მუშაობ 2012 წლიდან. წრწნელად. ახლა რთული არის ჩემთვის, იმიტომ რომ გოგოსთან არ მქონია რანაირი შეხება არა სპორტში და ბიჭებთან რავი იოლი არის უფრო მუშაობა ჩემთვის, ვიდრე გოგოსთან. გოგოს მაინც გოგო ფაქიზია მაინც და მაგასენებად სხვანაირი ყურადღება უნდა და სხვანაირი ახსნა. ალბათ ფსიქოლოგიურადაც სხვა მიდგომა ჭირდება, ხო? მზადება ძალიან ბიჭებსაც უნდათ, მაგრამ გოგოს უფრო. ამ გამოცდილება რო არა ძალიან ცუდი არის. ხო, ეს იყო თქვენი პირველი შეგირდი. კი, და მივეჩვევი ალბათ თუ დავჭი არ ვიცი. კი ბატონო. ზოგადად აი რამდენად
ანუ საქართველოში რამდენად პოპულარული არის ეს სახეობა ქალების მიმართულებით. ზოგადად ჭიდაობა საქართველოსთვის ერთ-ერთი რაღაცნაირი ისეთი საყვარელი საქართველოს საყვარელი სპორტია. რაჭაში განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვები აღმოჩნდნენ ბოლო პერიოდში და ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწიეს ბიჭებმა. ძალიან ვამაყობთ ჩვენ რაჭვალები ამით. აი ქალთა მიმართულებით რა ხდება? ზოგადად ამ სპორტში, არა მარტო ჩვენს რეგიონში, ზოგადად აი რამდენად ისე უკვე აქტიური თუ ეხლა იყიდებს ფეხს აი როგორ არის? ანუ ეხლა იყიდებს ასე რომ ვთქვათ, რომ უფრო მომრავლიდან გოგოები არ იყვნენ და ახლა რა ვიცი, ყავს ჭიათურას აყავს მარტო 10 გოგო, 12 გოგო, თბილისს აყავს, ბაღდადს აყავს, ჩოხატაურს აყავს, ქუთაისს აყავს და რა რუსთავს აყავს და ყავს. ანუ უკვე რაღაცნაირად დაიძრა ეს მიმართულება, ხო? რამდენიმე ისეთი სპორტსმენიც გამოჩნდა, ვინც უკვე რაღაცა ყანაძე არის მაგალითად 17 წელს შიდავს ევროპის ჩემპიონი არის გოგო. ალბათ მაგალითი არის ეს სხვა გოგონებისთვის და ამიტომ რაღაცა გააქტიურდა და იმედია უფრო მომრავლდებიან და საქართველოს სახეს გაიტანეს საზღვარგარეთ. აი ორივეს მინდა გკითხოთ, რა არის აი ამ სპორტში წარმატების საიდუმლო? აი რა ჭირდება უმთავრესად რაზე დგას დისციპლინა, ეს რაღაცა ნიჭი თუ როგორ არის? აი ორივემ რო პირველ რიგში ალბათ დისციპლინა და მერე ნიჭი. დისციპლინა თუ არ არის მარტო სპორტში გენერის ნებისმიერ საქმეში დისციპლინა თუ არ არის საქმე არ გამოვა. ყველაზე მთავარი შრომა. ხო, შრომის მოყვარეობა. შრომა რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ პირველ რიგში ალბათ დისციპლინა არის. ბავშვი რო იყოს ახლა ძალიან მაგარი ბავშვი და ის თუ აი უსტელია და დისციპლინა არ აქვს, იმას დარბაზში არ გავაჩერებს. გასაგებია. დისციპლინა და ბრძილება და ჩამოყალიბებული უნდა იყოს და მე ჩამოყალიბებ ჩვენს კიდე როგორც სპორტის მიმართულებით თქვენ მიეხმარებით. ხო, აი ანი შენ რას ფიქრობ ახლა ამ მიმართულებით? ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი რა არის, რაც ფიქრობ რომ დაგეხმარება წარმატებული სპორტსმენი რომ გახდა? ყველაზე მთავარი არის შრომა, შრომის გარეშე წარმატება მიუღებელია და სპორტსმენს თუ არ ქონდა ცდილობა და როგორ ვთქვა კულტურა ის სპორტსმენი არ იქნება. კი ბატონო. აი ეხლა რომ მომიყვე ერთი შენი დღე. აი როგორია, როცა აი დატვირთული არის ვენებ სპორტისგან და დატვირთული პერიოდი გაქვს, აი როგორ იწყებ? დილით ავდგები 8 საათზე, დავდები ვარ მოკლე მანძილს, მერე სკოლისთვის ვემზადები. ჩვენზე ზარიად გაქვია მაგას. ზარიად. სკოლაში მივდივარ, მერე სკოლა მithorდება 4:30-ზე, ხო 4-ზე მეწყება ჭიდაობა, ცოტა მაგვიანდება, მაგრამ მაინც ვუსებ ხოლმე. პატიებს ესე. 4-დან 6 ჩათვლით მაქვს ვარჯიშები, შემდეგ სახლში მოვდივარ, ვისვენებ და მერე ვიძინებ 10 საათზე. ხო, ანუ ამას რაღაცა რეჟიმის სახე აქვს, რომ ძლიერ უნდა დაგაკლდეს, კვებით ხელი შეუწყო და ასე შემდეგ, ხო, ესეა. აი მე მაინტერესებს ახლა რამდენად უთავსებ სწავლას და სპორტს. აი არის თუ არა ეს რაღაცა ალბათ ტურნირების მომზადების პერიოდში ცოტა რაღაცნაირად ხელშეწყობა გჭირდება, მაგრამ ზოგადად შენი აზრით და ალბათ გიორგისთანაც იგივე კითხვა მექნება, რამდენად არის სპორტსმენისთვის რაღაცა მნიშვნელოვანი განათლება? არასპორტული მიმართულებით. ცოტა არ იყოს მიჭირს სკოლა და ვარჯიში ერთად რო შევთავსო, მაგრამ ყოველთვის ვეცდები რომ სკოლაში დასვიარო და ვარჯიშებზეც, ამიტომ რომ ვარჯიშები გავაცდებ ხოლმე. ხო. ხო, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანია განათლება, ხო, დაგჭირდება ზოგადად სპორტშიც. ალბათ მე ესე მგონია. თქვენ რა სიტყვით ბატონო გიორგი? მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი არის სწავლა. ამის სპორტშიც უფრო დაეხმარება, სკოლაში თუ სწავლობს, სპორტშიც უფრო დაეხმარება. ანუ ისეთი რაღაცა არის, ახლა გონია ჭიდაობა, ასრულება და ის არ უნდა, მაგრამ ვინც კარგად სწავლობს, ის უფრო კარგად ჭიდაობს. რა თქმა უნდა, ალბათ. უცხო ენა აუცილებელია, ერთი მაინც იცოდე უცხო ენა. ხო, როცა საერთაშორისო ასპარეზზე უკვე გადიხარ ტურნირებზე და იღებ მონაწილეობას, აუცილებლად სწავლა და განათლება უნდა ქონდეს. იმდენი მაინც უნდა ქონდეს, რომ ანუ რაღაცას რო შეგეკითხოს ნორმალური პასუხისმგებლობა, და წარმოდგენა ქონდეს რაღაცაზე, ან მეფე ვინ იყო და
დიდი მოჭიდავები იყო რომ შეეკითხო რა ქონდეს ვიღაცა წარმოდია. კი, აუცილებლად ზოგადი განათლება არის. დიდი ჭავჭავაძე რომ შეეკითხო მინიყო და ვერ უთხრა სიცხული ხო არის. კი ბატონო. ani მე როგორც ხვდები შენს განვითარებაში არა მხოლოდ სპორტული მიმართულებით ძალიან დიდი როლი აქვს ზოგადად ბატონ გიორგის. ალბათ ბევრი რაღაცა ისეთი შემთხვევა იქნებოდა, როცა მის რჩევა ძალიან გამოგადგა, მაგრამ აი თუ ყოფილა ესეთი მაგალითად შეჯიბრზე, ტურნირზე ისეთი შემთხვევა, რომ აი მისი რჩევა ყოფილა გადამწყვეტი, ან მისი მითითება გადამწყვეტი ყოფილა შენთვის აი რაღაცა მოგების ამბავში. ბევრი მაგალითი მაქვს მაგისთვის, ერთ-ერთ ვიტყვი, საქართველოს ჩემპიონატი იყო, ფინალში ჭიდაობდი და ანუ შიგნიდან არ ჩანს ისე მათ გარედან უფრო კარგად ჩანს როგორ ჭიდაობენ და ერთი რო დამიზახა, რო გავაკეთე ისილეთი, ივან მომაგებია. ნახევარფინალი. ანუ ნახევარფინალში მის მერჩევამ ძალიან დიდი შედეგი მოიგიტანა, ხო? კი ბატონო. კიდევ რა მაინტერესებს? აი ეხლა ამ მომენტისთვის ყველაზე ისეთი სამომავლო გეგმა აი რაც გაქვთ დასახული, რომ აი რაც არის აუცილებლად მისაღწევი ესეთი გეგმა რა არის თქვენთვის? ალბათ საქართველოს პირველ რიგში რა თქმა უნდა საქართველო და მე ევროპა იქნება და რა სოფლიო და ani შენთვის რა არის ხა პირველი და მე რა შეგეკითხები უკვე რაღაცა სამომავლო ყველაზე დიდი გეგმა და ოცნება შენთვის. ჩემთვის საქართველოს ჩემპიონატია ჯერ პირველი და შემდეგ ევროპის და მსოფლიო. ხო, ეს არის ამ ეტაპზე პირველი. კიდევ მაინტერესებს აი რას ურჩევდით ბავშვებს, რომელიც ეხლა ფიქრობს ამ სპორტით დაკავდეს. რა ვიცი ჭიდაობით თუ არა მაინც და მაინც ნებისმიერი სპორტით დაკავდნენ, ჯანმრთელები იქნებიან, დიდი სპორტსმენები თუ არ გაიზრდებიან ცხოვრებაში, გამოადგება ჯანმრთელები იქნებიან და ჩამოყალიბებული ადამიანები იქნებიან. რა ყველა სპორტსმენი ვერ გამოდის და ხო, რა თქმა უნდა, ყველა შეიძლება იმიჯი არ მოაჩეს, მაგრამ სპორტული ცხოვრება ალბათ სხვა იმისკენ არ იქნება მიმართულება ან ქუჩისკენ და ათასებადურება ხდება და იქნებიან ნორმალური ადამიანები და პიროვნებები გაიზრდებიან. სპორტსმენები თუ არ გამოვლენ, კი ბატონო. შენ რა სიტყვიანი? ეს იგივე სურჩევ. აი შენ იცი უფრო როგორ შეგეკითხები, აი გოგონებს რა სიტყვი რა, აი სპორტში გოგო, ანუ გარკვეულ სახეობებში მაინც აი წეღანად ვსაუბრობდით, ხო? აი რა სიტყვი გოგონებს, ვისაც უფიქრი ან მოწონს ან რაღაცა თავისთვის ცდილობს და ფიქრობს რომ რაღაცნაირად გამოსდის, მაგრამ ურჩევ რომ შევიდეს ჭიდაობაზე, არა მარტო ჭიდაობაზე, სხვა სპორტშიც და მიყვეს ამ სპორტს, გახდეს ჩემპიონი და საზღვარგარეთ ააფრიალოს საქართველოს დროშა. ეს ალბათ ყველაზე ისეთი ისა. რას გზნობს ხოლმე ამ დროს სპორტსმენი, აი როცა შენი ქვეყნის დროშას ააფრიალებ ფარგლებს გარეთ? ტანში ჟუჟანტელი მივლის ხოლმე მაგ დროშას ვაფრიალებთ ხოლმე და რა ვიცი, ძალიან კარგი არის, ძალიან კარგი შეგრძნება არის. საქართველოსთვის და ქართველებისთვის და სპორტსმენებისთვის. და აი რას ნიშნავს შენთვის აი რაც ხდება ამ დროს შენს უკან? აი რაღაცა შენი გულშემატკივარი, აი ამას რა როლი აქვს სპორტსმენის ძალიან დიდი როლი აქვს ჩემთან, ანუ როცა გულშემატკივრობენ, ძალიან მიხარია, უფრო დიდ мотивაციას მაძლევენ რომ უფრო კარგად ვიჭიდაო და ეჯებები მომიგო. ani რა მინდა გკითხო, აი ხო არ ყოფილა შენთვის რაღაცნაირად შემაფერხებელი ფაქტორი, ანუ უფრო სწორად რომ დავსვა კითხვა, ხო არ ფიქრობ, რომ აი მაგალითად შენ რო უფრო დიდ ქალაქში გეცხოვრა ან რაღაცა სხვაგან ყოფილიყავი, აი რაღაცნაირად უფრო წარმატებული იქნებოდა შენი გზა. არა, საერთოდ არ ვფიქრობ. სულ ერთია გინდა სოფელშიც იყოს რეგიონში და გინდა თბილისში ან საზღვარგარეთ, მაინც წარმატებას მიაღწევს. სადაც შენს მოყარეობას ჩადებ, ხო? აი მე სპეციალურად ვთქვა ხოლმე ყოველთვის ამ კითხვას, იმიტომ რომ რატომღაც საზოგადოებაში ითვლება ასე, რომ აი რაღაცა რეგიონში მცხოვრები ბავშვები ცოტა დაჩაგვრილები არიან იმ მიმართულებით, რომ რაღაცა აქ კარგ განათლებას ვერ იღებენ და მე სულ პირიქით ვცდილობ ხოლმე, რომ იმის პოპულარიზაცია გავაკეთო, რომ არანაირად აქ არც სწავლაში ხელი არ ეშლებათ ბავშვებს, არც სპორტში, პირიქით ჩემი აზრით და აი ამის მინდა რომ თქვენი აზრი ჩვენს მსმენელს ერთი მხრივ კაი არის, ბევრი რაღაცები რო არ არის. ბევრი სპორტისკენ არის, ვინც სპორტზე დადეს დაკავებული, ზოგი მუსიკაზე დადეს,
ქალაქში რა თქმა უნდა ბევრი ის გასართობი რაღაცეები არის და ანუ ცნობა დიდია შემთხვევით ახლა აქ ჯობია რომ აქ უფრო აღარ ექნება სხვა რამის ყურადღება ძნელი არის ახ შენ ვარჯიშზე მიდიხარ და ბავშვს რაღაცა არ წასული შენ მეგობარი და გასართობად უნდა იყოს მაგრამ რო არ არის მე უფრო მუშაობაში მეხმარება და სპორტსმენს რა თქმა უნდა ვარჯიში ეხმარება თუ გაქვთ ახლა თქვენ მაგალითად რაიმე ხელშემშლელი ფაქტორები ხელშემშლელი ფაქტორი არაფერი არის ის რომ წეღანაც თქვი იმის გამო რომ ანუ დაფინანსება არის ნაკლები და მაგის გამო თორე ხა ერთი ის არის რა ქვია ბიჭი არის გოგო ყავს ერთი იმაში რა ქვია საზღვარგარეთში ვავარჯიშებ გოგოს ახლა იმასთან მინდა ახლა ეს თუ ჩავაბარე მე იმ გოგოს ხო მე წავალ და მე ვხედავ ჩემ თავს ანუ თქვენ რას გულისხმობთ ამაში რომ ზოგადად ამ სპორტში არის ნაკლები დაფინანსება? დაფინანსება მან მსმენელის ხელფასზე ვამბობ თორე ახ დაფინანსება და შეჯიბზე რომ მივდივარ და რაღაცა კი არ დაფინანსება და რაღაცა შენ ხო გინდა საარსებო წყარო რაღაცა 700-800 ლარი ახლა გასაგები. ანუ ფიქრობთ რომ ამ ეტაპზე არ არის ისე დაფასებული სპორტი როგორც დაუფასებელი სპორტია ეს, მაგრამ ისე მაინც უნდა იყოს ახლა რომ ისე ახლა ვინ მოცემს ახლა და გაბასებს როგორც ხოლმე, მაგრამ ელემენტარული მაინც უნდა იყოს ისე რომ რაც შენ ენერგიას ხარჯავ და რაც ჩამთელობასი რომ იმის ნახევარი მაინც რომ შეგიმსუბუქდეს გასაგები არის. ძალიან რთული სამუშაო თან ბავშვებთან ნებისმიერ იმაში რთული არის. ცეკვაშიც რთული არის, მუსიკაშიც რთული არის, ფეხბურთშიც, ჭიდაობაში ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ტრამვებიანი სპორტი არის. Ani, ეხლა იცი რა მაინტერესებს, რაიმე რიტუალი თუ გაქვს წინასწარ რაღაცა შეჯიბრში მონაწილეობის დროს? ვფიქრობ, რომ ჩავთავ მუსიკას, ყველაზე მეტად მიყვარს სამასი არაგველი შეჯიბრის წინ და უფრო დიდ мотиваციას მაძლევს ეს და ხო, ანუ ამაზე ვარჯიში რაღაცა უფრო კარგად მოქმედებს შენ. Აი თავში ვთქვით ჩვენ რომ ოჯახია თავიდან პირველ ეტაპზე ცოტა არასერიოზულად უყურებდეთ ჩემს გატაცებას. აი ხლა რა ხდება ოჯახში? ხლა ძალიან უყვართ. ძალიან სერიოზულად უყურებენ, ხო? ძალიან უყვართ რომ დავივარ ჭიდაობაზე და შეჯიბრებსაც რა ვიგებ, უხარია. რა თქმა უნდა. აი ბებოზე რა სიტყვი? ბებო ყოფილა შენი პირველი გულშემატკივარი. ბებო ძალიან გულშემატკივრობს, ძალიან უხარია ჩემი წარმატებები და ძალიან უნდა რომ ამ სპორტს ბოლომდე გავყვე. ძალიან კარგი. Ani, მაშინ ბოლოსკენ გეტყვი, აი რაღაცა სამოტივაციო მინდა რომ უთხრა შენს თანატოლ ან შენზე უთხროს გოგონებს, რას ურჩევდი და რას გონია რომ ეს რა ქვია, დაწყება გვიანია, აი 17 წლის ასაკში, მაგრამ თავარია დაიწყო, როდესაც მიაღწევ წარმატებებს. ანუ არ არის გვიანი არასოდეს? არ არის გვიანი, კი. თქვენ რა სიტყვით, ბატონ გიორგი? გვიანი არასოდეს არ არის, რავი, თუ მოვლენ და შემოგვერთებიან გოგოები, რავი, დაწყებული მაქვს და გავაგზელებ ალბათ. გადაიფიქრებ. თან არც გამუჭირდება ამას ახლა ბიჭებთან მოვარჯიშებ და ცოტა მაინც ახლა გოგო არის და მაინც უხერხული მომენტები არის ხო და გოგოები რო იქნებიან უფრო თავისუფლად იქნება. ერთი გოგო ვარჯიშობს კიდე ჩვენთან მოვიდა კარატისტი არის და ჭიდაობის სილეთების სწავლა უნდა. უფრო თავისუფლად არის ახლა ბევრად ის გოგო რომ მოვიდა, თორემ ბიჭებთანაც კი ვარჯიშობს არა აქვს ახლა, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ხო, რა თქმა უნდა, არის რაღაცა დისკომფორტი. დისკომფორტი ექნება მაინც. სასურველია რომ გოგოები იყვნენ. მოგძანდით გოგოებო, დაიწყეთ ვარჯიში და ამასობაში ანის წარმატებას მიაღწევთ და თქვენთვის მე კარგი მაგალითი იქნება. წარმატებას გისურვებთ თქვენ როგორც სპორტსმენს, თქვენ როგორც წვრთნელს, თქვენ სამომავლო გეგმებში.
მე მართლა ვიმოდევნებ, რომ ბევრი ხალი იქნება სპორტში, ნაკლები ხელის შემშლელი ფაქტორი იქნება და ისეთი დაფასებული იქნება ყველაფერი, როგორც საჭიროა და მათ გაუხარდებათ. წარმატებები პირველ რიგში ეხლა ვიცი, რომ რაღაცა საქართველოს პირველობისთვის ემზადები და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ვიზეიმებთ შენ წარმატებას და გაახარებ რაჭას.